გამარჯობა, მე ვარ ნიკოლოზ გუშარაშვილი, კაფებარს სტუმარმასპინძლის დამფუძნებელი. კაფებარს სტუმარმასპინძელი მდებარეობს ფშავის დასაწყის სოფელ თვალიუში. სოფელი თვალივი ფშავის პირველი სოფელია. ამის შემდეგ იწყება უკვე ფშავიც და ხევსურეთიც. ჩვენი კაფე ავაშენეთ, აშენება დაიწყეთ 2 წლის წინ. მოვიყვანეთ დღემდე ამ კონდიციამდე. სოფელი თვალივი ისტორიული სოფელია. დაახლოებით, ну გასულ საუკუნეში აქ იყო აკაკი შანიძის დუქანი. ეს აკაკი შანიძის დუქანი მდებარეობს ჩვენთან 300-400 მეტრში. ეს ისტორიული დუქანი იყო, სადაც იყრიბებოდნენ, დროს ატარებდნენ, кейფობდნენ, საშინაო და საგარეო საქმეებს განიხილავდნენ და ასევე ღამის გათევას შეძლოთ და დარჩენაც აქ. ამ დუქანში გაიცნეს სწორედ ვაჟოფშაველამ და აკაკი შანიძემ ერთმანეთი, რის შემდეგაც აკაკი შანიძე აღწერა ფშავის და ხევსურეთის ეთნოგრაფია და ცხოვრება. ჩვენს კაფებარში შევქმენით სერვისი, როგორც მსგავსიც, ანუ ანალოგიც ჩვენს მხარეს ამ ეტაპამდე არ იყო. აქ მოხდა შერწყმა ტრადიციული კერძების და ავთენტური რეცეპტების თანამედროვე სტანდარტებით მომზადებასთან და შენახვასთან ერთად. რამაც რითიც მივიღეთ ეს შედეგი, რომ ძალიან ბევრის მოწონება დაიმსახურა და ნუ დღემდე ბევრის სტუმრის აღფრთოვანება გამოიწვია რა. კერძებს ვამზადებთ ადგილობრივ ტრადიციულ კერძებს, ხინკალს, დამბალხაჭოს, ხაჭაპურს, ფხლოვანს. ეს კერძები როგორც ტრადიციული და ავთენტური რეცეპტებით არის შექმნილი, ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენი პროდუქტები მთლიანად ადგილობრივი და სუფთა ნატურალური ჯანსაღი პროდუქტია. ეს ავთენტური რეცეპტები და ლოკალური კერძი, ლოკალური პროდუქტი ასევე მზადდება სურსათის სტანდარტების დაცვით და თანამედროვე სტანდარტებთან შესაბამისობაში. სამაულო გეგმებში გვაქვს შენობის დაასრულება და კეთილმოწყობა, რათა სტუმრებს ამთარშიც ისევე გემრიელად უმასპინძლოთ და კომფორტულად როგორც ზაფხულში. ასევე აქტიურად მუშაობთ უკვე ლუდსახარშზე, როგორც თვითონ დანადგარების გაკეთება აწყობა მიმდინარეობს, ასევე თვითონ შენობის აშენება მიმდინარეობს ამ ეტაპზე. გაზაფხულისთვის უკვე ჩვენ სტუმრებს შევძლებთ ჩვენი ტრადიციული მეთოდით მოხარშული ლუდით უმასპინძლოთ, რომელიც მხოლოდ ჩვენ გვექნება და სხვაგან არსად იქნება. ასევე ეს ლუდი მოიხარშება ადგილობრივი ალაოთი და ქერით. ასევე გეგმაში გვაქვს შემდეგი წლისთვის მოვაწყოთ ბავშვთა გასართობის სივრცე, სადაც მშობლები შვილებთან ერთად შეძლებენ კომფორტულად გაატარონ დრო, მიირთვან, დაისვენონ და ასე შემდეგ.